მრავალ ისტორიულად გამორჩეულ ტაძარს შორის ერთ-ერთი უბისის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარია. იგი ერთი შეხედვით ძალზედ მოკრძალებულია. თუმცა სინამდვილეში ეკლესიის ისტორიაში წარმოგვიდგება მნიშვნელოვანი შუა საუკუნეების სიწმინდეებით, რომელთა გარკვეული ნაწილი შავა ამირანაშვილის სახელობის ეროვნულ მუზეუმშია დაცული. მონასტერი აგებულია გრიგოლ ხანძთელისა და მისი მოწაფეების მიერ 826-830 წლებში და ეს მონასტერი უკვე ამ წმინდა მამის მიერ დაარსებული შემდეგ საუკუნეებშიც ჩანს როგორც საქართველოს მეფეთა და უპირველეს ხელისუფალთა ყურადღების ობიექტი. მონასტერში დაბრძანებული მე-14 საუკუნის 12 უნიკალური ხატი ერთ ჯგუფში ერთიანდება. მათგან ერთ-ერთი წმინდა გიორგის ცხოვრების ამსახველი ხატია, რომლის ისტორიაზე და მნიშვნელობაზე წინა სიუჟეტში ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორმა ნანა ბურჭულაძემ უკვე გიამბოთ. ამ ხატის გარდა იქ იყო კიდე 11 ხატი, რომელსაც ყავს ერთი ქტიტორი, ვინმე ფრიად ცოდვილი ლაშხიშვილი ბაბლაკი. საიდან ვიცით ეს? ხელოვნების მუზეუმში დაცული ხატებიდან ერთ-ერთზე არის ესეთი წარწერა. "ოლაწმინდა ღვთისმშობელო, მეოხდა მფარველ მექმენ მე, ფრიად ცოდვილსა ლაშხიშვილსა ბაბლაკსა, რომელმან დავახატვინე კუბოი ესე, უმცროსი კუბოი და 9 კანკელთა ხატნი." ეს წარწერა მრავალმხრივ საინტერესოა, რადგან იგი გვამცნობს, რომ ხატები უბისის მონასტრისთვის იყო დამზადებული, რომ ის მიძღვნილია ღვთისმშობლისადმი და გარდა ამისა ვიგებთ თუ ვინ არის ხატების ავტორი. დიდი კუბო, რომელზედაც არის მოთავსებული ეს წარწერა, ეს არის უპირველესი, ასე თუ რიგითობით თუ დავალაგებთ ამ ჯგუფში, შემდეგ მცირე კუბო, მცირე კარეტი ხატი და 9 კანკელთა ხატნი. ეს 9 კანკელთა ხატნი არის ვედრების კომპოზიციაში გაერთიანებული 9 დაფა, რომელზედაც გამოსახულია, როგორც არის ხოლმე ცენტრში მაცხოვარი, მავედრებელი, ღვთისმშობელი, იოანე ნათლისმცემელი, მთავარანგელოზები და მოციქულები და წინასწარმეტყველები. და აი ეს ჯგუფი ხატებისა ამკობდა კანკელს. თუ ხატებს კარგად დავაკვირდებით, მიხვდებით, რომ ლაშხიშვილი მთელ სამღვთო ისტორიას ხატების საშუალებით გადმოგვცემს. დიდი კარედი ეს არის ის, რაც ხდებოდა უფლის განკაცებამდე. ანუ ის ეძღვნება უშუალოდ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს მის ცენტრალურ ნაწილში, ამჯერად ესეთი ბუდია დარჩენილი, სათავო ხატი იყო ჩაბრძანებული, რომელზედაც იყო გამოსახული ღვთისმშობელი ყრმით, მოჭედილი პერანგით, დახატულია ცენტრალურ ნაწილზე ძირი იესესი, 4 წინასწარმეტყველი ხელში ღვთისმშობლის სიმბოლოებით და ქვედა ნაწილში მოცემულია რამდენიმე ეპიზოდი ძველი აღთქმიდან, კერძოდ მამამთავარ იაკობისა და მოსე წინასწარმეტყველის ცხოვრებიდან და ფრთებზე ამ კარედი ხატის გადმოცემულია ღვთისმშობლის ამქვეყნიური ცხოვრების ციკლი, ანუ აპოკრიფული სახარება იაკობისა არის ილუსტრირებული. ეს ხატი ღვთისმშობელს ეძღვნება, როგორც ღვთის დედას, ცენტრალურ ნაწილზე კი გამოსახულია განკაცებული უფალი. მეორე კარედი, ანუ მცირე კუბოი, როგორც ამას ლაშხიშვილი აღნიშნავს, ეს უკვე გამოხატულებაა იესო ქრისტეს ეკლესიისა. ჩვენ მასე ვხედავთ გამოსახულებას მთავარანგელოზთა, მოციქულთა თავნისა, ანუ პეტრესი და პავლესი, მღვდელმთავრებისა, წმინდა იოანე ოქროპირის და წმინდა ნიკოლოზისა და გარდა ამისა მახარებელთა, მათე და იოანე მახარებელია წარმოდგენილი. ცენტრალურ დაფაზე მოცემულია ისე ღვთისმშობლის მიძინების თემა, ქვედა ნაწილში ღვთისმშობლის ამალა, ანუ მხევლები, წმინდა მოწამე დედები, ბარბარე, მარინე, ეკატერინე და თეკლა და ცენტრალური ხატი, თავი ხატი ამ კარედისა კვლავ ღვთისმშობელს გვიჩვენებდა, ოღონდ ის იყო ვედრების პოზაში. ღვთისმშობელი მარიამი თავად არის სიმბოლო ეკლესიისა. მავედრებელი ეკლესია, რომელიც უკავშირდება უფლის მეორედ მოსვლას, არის შუამდგომელი ცოდვილი კაცობრიობისა უფლის წინაშე. ხატები, რომლებიც კანკელს ზემოთ იყო დაბრძანებული, უკავშირდება სწორედ მეორედ მოსვლის თემას. აი ეს ხატები შემოდგმული კანკელის თავზე, ვედრების რიგს გულისხმობ მე, რაღაცნაირად ერთიანდებოდა იმ გამოსახულებებთან, რაც კედელზე ეხატა საკურთხეველში, საკურთხევლის აფსიდში, იქ
გამოსახულია ზედა ნაწილში ასევე ვედრება, ოღონდ აღსაკრებული მაცხოვრით, ღვთისმშობლით იოანე ნათლისმცემლით და მთავარანგელოზთა გუნდით და მეორე რეგისტრში მოციქულთა ზიარება, შუაში საიდუმლო სერობით. თუ დიდი კარედი ჩვენ გვიჩვენებს ქრისტეს განკაცებამდე პერიოდს, მცირე კარედი იმ დროის გადმომცემელია, როცა იესო ქრისტემ ეკლესია დააფუძნა. ეს ვედრების ხატები უკავშირდება მომავალს, კაცთა მოდგმის, კაცობრიობის მომავალს, ანუ ეს უსასრულო დროის დადგომას, ანუ საუკუნო სასუფეველს, იმიტომ რომ ხსნის დოგმათან დაკავშირებულია ვედრების თემა, ესქატოლოგიური შინაარსის არის და ამდენად გამოდის, რომ ხატების ამ ჯგუფში, ამ 11 ხატში არის მთლიანი ესეთი ვთქვათ მოძღვრება, რაღაცა ძალიან ლაკონურად, ძალიან კარგად გააზრებული იკონოგრაფიული პროგრამით გადმოცემული მოძღვრება სამყაროს ისტორიის შესახებ, აწმყოსა და მომავლის შესახებ. უბისის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიის ისტორიაში მე-14 საუკუნე გამორჩეულია თავისი მოხატულობით, ხატებით და ამ პერიოდში განვითარებული მოვლენებით. ხატების შეწირულობა ფაქტობრივად სამეფო ძღვენის ტოლფასია. არსებობს ესეთი ხალხური ლექსი, რომელსაც ზოგან ხვდებით, როგორც თამარ მეფის მიერ თქმულ, ზოგან დავით აღმაშენებლის ეპიტაფიად მოიხსენიება, ის სრულად არ არის შემორჩენილი, მაგრამ იწყება ასე: უბის ავაგე საყდარი, უწყლოსა წყალი ვადინე, ისპაანს დავსდე ბეგარა, სტამბოლს ხარაჯა ავიღე. ისე რომ აი ამ თამარ მეფის თუ დავით მეფის ესეთი საგმირო საქმეთა სათავეში ჩანს უბისის ტაძრის აგების ფაქტი. და ესაც არ არის რა თქმა უნდა შემთხვევითი, ისე რომ მადლობა უფალს, რომ უბისის მონასტრის, უბისის ტაძრის მისი ამ მხატვრული შემკულობის მხრივ ჩვენ გვაქვს მთელს ჩვენი ეკლესიის ისტორიაში და ზოგადად ქრისტიანული ეკლესიის ისტორიაში გამორჩეული ერთ-ერთი ესეთი მნიშვნელოვანი სიწმინდე და ანსამბლი და გაუფრთხილდეთ მას.